Murcia Madureira, Mogazar da Pitumelas, Guarabi, Sintual, Osdau Iblis, Sigdabis, Raiolis, Kala, Stories, Cetau, Rachi, Tardeba, Soplo, Sarajevo, Hap, Zonebi, Professor Krivish. Da, Taget Milia, Tormented, Sweet. Treasury, we met him, Santis, Rod, Amitolo, Quantum, Tolstoy, which are not official, we are talking. Ასერო, მეوادე პლატფორმებს თავს მოაცხადებ. ასევე ხმერას მინდა როგორ მარტო ყველა ის ვერტუალები ფურავია ყველა რო გავიზიარო, ყველა მოგიწონო, რო ეს ყველა ფეიბს ფუს ვერზე ბოქსი ჯორჯია, ვერტი ყველა ფეიბს მოგიწონო, შეიძლება რო ეს ხარჯი დაიზიარო, მოიწონო, რო კომპოზიცია შეუწყოს ხელს. დავიგო, დავიგე. ყველა პოლიციონო ჩვენს გვერდებზე ჩვენს ფეისბუქებზე ყველა გამიზიარო პოლიციონო თო გამიცხადო ხერხა და მე დაგვაკონტროლო გავხატო და ეს ვერ იქნება ასე რომ დავისხო დაწყებული ვინც ახალ პირველ ტვინს 59 კილოგრამ კატეგორიაში ნიკა კოკაშვილი ილია ბერუაშვილი Amortai 6 kg categoria.
Seinovi, Rukri Gankabel. Ma soprattutto
Samandar Vakil.